Tarsis finali gavixenot 79-ის რა. Ამედი თასის ფინალ. ამასთანაც ის პირჯვარის ისტორიაც რო გავიხსენე. Ну, ახლა რა არის ცი მას პარტაგია. სპორტომიტეტმა დაიცვა, ხო თუ შევარნაძემ დაგიცვა თუ რაღაც ახსნა განმარტება რო არა, ჟიული შარტა. თუ ჟიული ხო. ის ერთი თვე იყო სპარტაგია და იყო იმ წელს, ზუსტად. და ლოკომოტივის სტადიონთან იყო სასტუმრო და ბაზას არის და იქ ცხოვრობდი რა ერთი თვე როგორი აღარ მოსკოვში. Спартаке ჯგუფური თამაში მე ფინალამდე ხომ მივედით რა ანუ მოსკოვის გუნდს გაინაღრები ყავდა ამბე გუნდები მოსკოვის სპარტაკი დინამო ცსკა და ნაკრები მე და ჩვენ რა თბილისი დინამო იყო ერთი რა და ნუ ფინალში და ნუ კარგად ვითამაშე მე პირადა და ნუ უკმაყოფილი არა ვარ ხა შვალეჩი თასის ფინალამდე იყო კალენდარული ტორპედოსთან მოსკოვის ტორპედოსთან და თასის ფინალის მერე დათო დააყენა მოსკოვის ტორპედოსთან. და თასის ფინალი ქონდა 13 იყო თუ 12, არ მახსოვს ზუსტად რიცხვი. 11 აგვისტო ამას წინათ მეწერა სტატიაც. იმ დღეს მოხდა კატასტროფა პარტაგორი ტაშკენტის. ზუსტად იმ დღეს. მეორე დღეს გამოაცხადეს. იმ დღეს მოხდა ზუსტად. მოდა საერთოდ იმას მოსკოვის ტორპედოსთან ერთ-ერთი ვითამაშე და ბოლო წუთზე ფეხი რაღაცა ეტკინა დათოს რა. Ну ახლა რა ვიცოდი თუ ვერ ითამაშებდა. მოდა ესაო რა ქვია. Ну ახლა ჩოლეური ბიჭებია ბევრჯერ დამიწერია რომ დომინოს თამაშობ და თასისის მზადები და ვარჯიშები ეს იქით ახეთ და ამერიკა კუტივაძე. ხო ძველი ტელეფონი ვერ ვაბასადე მობილურები. გაშევიდა მეუთხარი ივანი დომინოს თამაშობდნენ და ვიტარიკან ნოდარი ჩელები. ნომერში რა. აცაც გორდე იძინებ. მონდა ისაო რა ქვია? მოემზადო ხვა გაგენეს ფინალში. ეუ, მე ვთქვი რა, მა ფინალში. უშინდელი მოსული ვარ მოსკოვში, აგ საჯი თავშები. და ვაი მეუთხარი მოხიგე დომინოს წაი. რა იყო რა მოგივიდა ბიჭო? ხვა მაგენეს ბიჭო დევიღუპე მეუთხარი. გამოყარეზო. მილიონჯერ მეტი თელის აბა 2-3 საათამდე ვერ დავიძინე ხანი კიდე მორიგე ხალი როი და თამაში არა გაქვს თო ხვალო გათო რატო არ ეცენება გულში ფიქრობ რა დამაძინეს ბიჭო ლოჟნიკებში ეს სოფლიდან ჩამოსული ზუგდიდელი ხაჯი მოსკოვის დინამოსთან ა მოსკოვის დინამოში მოსკოვში და როგორია და ნოგრე დავიწყნარე როგორღაც თემი თავი და მეთქი ან გამოვან არ გამოვან შენ გარაპერი და რომ ენერგიულა ზედმეტად რა თუ არ ენერგიულო უარესია კიდე. ხოდა იმინდორზე რომ გადიხარ და მოთელოს რომ გააკეთე, მე გავიწება ყველაფერი ზოფლი რომ გამოგევაბოდო ჩემზე წუზე და რომ ახლა უკვე თამაში რომ დაიწყება, ვсё უკვე დავიწყებული გაგიდი, ნერვიულა რამდენი ზგინდა. თან გოლიც შეაგდო გაზაემო, კიდოგაი თამაში გარე იყო 15 მეტრიანი თუ არა. და სტოპარმა სხვადასხვაგვარად კარგად იმსაჯა ეს თამაში. ხო შეედო მაინც, მაგრამ ისეთი რამე გადახრები არ გაუკეთებია თქვა თქვენც რომ მოსკოვშია მოვიდე ივანოფრა ამობენ არ იყო ცუდი მსაჯეო ხო არა ივანოფრანკოვსკი იყო ხო და სამეთ უკრაინა ვერე ვო ბევრი იყო რა მსაჯები ისე მაგრამ ზოგიერთი ისეთი იყო ნუ ჩემ წელს რა იუშკა იყო ხო რაღაცა იუშკა ესე იუშკაც იყო და კიდე იყვნენ ცუ განსაკუთრებით ცუდი რა ბუტენკო თუ ხო აი ბუტენკო ხო ბუტენკო ბედურის ერთი და პენლები ცუდად დაიწყო ჩვენთვის. ო პენლებში ვაგებდით მე 4 დარტყმამდე ხო? არა ეს როგორი ყიცი პირველი 10-ლა 10-ლა კი აუღე ბონტარმა ენა წიფოს მე რე გუციკას მე იმას მახავიკოს აუღე მე რე გუციკამ 10-ლა იმან შეაგდო ვინ არ მახსოვს რომელმა შეაგდო მე რე პეტროშენ ზაუღე და მე რე ჭომა ამათ ხო სამ პენალი აიღე ხო ერთი ბოლო გაზაებს ხო მე სამ ხო ნაი თავარი ეგ იყო თავარი ეგ იყო, მაგრამ რო გაგვეშვა, კიდე გაგძლდებოდა. და პირჯვარი რა დროს გადაიწერე? დაწყებამდე თუ გაზაევის? არა, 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 ეს რო მივდიოდი. უპენები რო ეცა, კარესკე რო წავედი, მაშინ საიდან მომაყენა მაინც და მაინც ბიჭო და დაიწყეს წერილები იქით. მოსკოვის დინამოზე გენერლები ვაცტავკე და იმათმა იმასო ოსტატონ კი არაო, მაღალმა ღმერთმა უშველაო და ხო ეს მაშინ პიჯური გადაწერა ეს ეს სმერტი იყო. დაგიჭერდნენ. ხო და უფლისნება და ჩემმა ოსტატობამ მიშველა. და მე მოწერეს იგინა წერილი დასჯა უნდა.
Da Juli Kalistratovic'ma ra khnad vejo akhlo. Ya mazi chegas pirveli divani iqo im komkavshiris. Komkavshiris. Svatachori zakmshovda bagavshi mashi. Komkavshiris divnat abkho. Komkavshiris mshovda. Meugulet kho kartveli qardama. Meugulet kartveli. Ki da kalad burtamashovda. Kargad vistovde. Mere ochamchireshi pirveli divnat danishde da magan gamoqo is mitsa Vitali Garova da sapoebul. Chven nived. Kho kho chven velaparaget mashinagat. Mevedi de me miulot sekhla vistovde sokhumidan kargad da მიულოცე პირველი დიმნობა ეს ის და ოჯახს უნდა სტადიონზე და მე მეუღლე მარინა ასე ასე სტადიონზე მივედი ახლა ბიჭები ჩვენს და ასე სერგეი სერგეი მე ვთქარი ასე ასე მეთქი და ხო იცი ბიჭო არ არისო მაღაზე პრობლემაო კი მაგრამ არ ამგონია მიჟან შეწონილი იყოსო სტადიონზე ნუ ახლა მეუღლეს და გავა 10 წელი 15 წელი იქ ბუსტი რაღაცა უნდა დაიდგას. ან ნასვამი კაცი სტადიონზე შემოვა, რაღაც ამ ბურთი მოხდება ბოდიში და მიაშარდაო რა ფრალე. ეგერ რა ცენტრალური ქუჩა არისო რა. ხო და გამლელი, გამომლელი ერთი ქუჩაა, რომელიც პერეზე გადადიხარ და აგერ არის აქ ეს ადგილი და ყველა დაინახავს, ყველა გაჩერდებაო და ქუჩის განაპირასა. ო პირდაპირ არის გზა, გზა, გზის გვერდზეა, კაი ახლაც მახსოვს ეს არის რა. ლიანდაგი, მატარების ლიანდაგი გადასასვლელია, რომ გადახო და მარცხენა მხარეც არის დიდი ეს ადგილი ესეთი და იქ ხო და უთხარეთ მე რომ მარი მეუღლეს და იმას და ნუ რა ვთქვი როგორ ზეთქვითო და ესე ჯობია მე და სტადიონზე იქ სპეციალურად უნდა მივიდე და ადამიანი მიდი ანა სოხუმში მიდიოდა ასად მეკეთ რუსეთში თქვა მაშინ ხო სხვანაირად იყო რომ იტყოდნენ ახ რა არის რა არის და რა და გაჩერდა ვიღაცა გაჩერდა ყალებს და სტადიონზე უნდა მიხვიდე სპეციალურად ხო ხო და ეს ბიჭი იყო იქ მაშინ და არ ვიცი რაღაცა უნდა მოიგონოთო შეული თქვა მაგრამ რა მე რა უნდა მოიგონო მეთქა ხო და ვითომ ახალ ბედა იყავი აი ახალი ხარ და ნერვიულობისგან ეგრე ოფლი მოიწმინდა ასე და გამოგივიდა რაღაცა მიწერა რაღაცებს თავისი დაამატა და ესა თუ არა დისკვალიფიკაცია რაღაცა უნდათ რა იმა თანევაზე გაგრძელებულები გოსპად მე ერთხელ დავწერე და გოსპად მოგდი პამოგი მასტერსტო მე მე რამდენიმე წელი რო გავიდა რაღაცა შემეკითხა და მე ვთქვა ზუსტად ო უფლისნება იყო და ჩვენი ოსტატობა მეთქე აბა სხვანაირად არ გამო ესა მე მოგვიანებით გაზავებით თქვენ გუნდელი გახდა ხო ბატონო ცოტა ხანი როგორი სენდებით მაგას ხო ხარ რამიღაზი ისაო რა ქვია ე პენარი რო აგაღები ვერ ბოს ჩამანური დამიდგიო ახლა ა მე მე ვთქარი ეღა მაგლი ახლა შენ მომატყუებდი მე ხარ არ გაი ბიჭი იყო ბიჭი არა გაი ბიჭი არის კაცო ჩვენც ურთიერთობაში და იმაჭი და ახაც სანამ იყო რაღაც რაღაცები კარგაც იყო მე მგონია ხო ერთი წელი იყო ხო ერთი წელი არა წელიც არა მე მგონი ფაქულამდე თურა 7 წელი იყო რა ერთი წელი იყო მაგრამ